Kutaisi im kalak taritz xmiye kutne basadats qoveltvis iqo shezghuduli shesadzlablobebis mkone pirtatvis ara adaptirebuli garemos problema. Specialuri saqiroebis mkone pirebs ar sheudzliat damoukidevlad dakhmarebis gareshe gadaadgileba kalakis territoriaze, radgan ar arsebobs shesabamisi saavtobuso da samarshruto transporti. Magrata guichirs gadaadgileba ar arsebobs adaptirebuli transporti da ხალხი ამის გამო ჩაგეტილები არიან სახლში. მერიას რა თქმა უნდა აქტიურად მიმართავთ, მაგრამ მუნიციპალური ტრანსპორტი სანამ არ შემოვა ქუთაისში, მანამდე არაფერი არ იქნება. უამრავი შეზღუდულია ხო, ბევრი არის და ხო ჭირდებათ იმათ. მე რო თუ არ გავალ, აი იგი ხო არაფერი არა, მაგრამ სხვა ხო დალის. Studentები არიან, ეგრე ინვალიდები არიან, იმგეს ტრანსპორტი უნდა. თუ იქნება საჭირო, თუ იქნება კარგი იქნება. შუშუმო პირთათვის ადაპტირებული ტრანსპორტის არარსებობასთან დაკავშირებით კომენტარი გააკეთა ქუთაისის მერიის ტრანსპორტის განყოფილების უფროსმა ირაკლი ცხვედიანმა. მისი თქმით, მერია ამ ეტაპზე მოქალაქეებს შესაბამისი ტრანსპორტით ვერ უზრუნველყოფს. Adaptirebuli transportis daqineba dakavshirebulia gargaul kharjebtan, romlis gaghebis shesadzleblobats am etapze ar gaachnia sferoshi dasakmebul adamianebs. Es ari kerzo biznesi am shemtkhovashi da imis chatulit rom nebartvis mokmendebis vadebi gasuli aqvt da gamomdinare kitan mgzavrobis ghirebuleba და მგზავრთნაკადის სიმცირე საბოლოო ჯამში გვაძლევს იმას, რომ შესაძლებლობა იმისა, რომ კერძო ფირმებმა დააყენონ თავიანთი ხარჯებით შუშუმ პირებზე ადაპტირებული სპეცეტლები, ამწეები და ისე შემდეგ, არ იძლევა ამის შესაძლებლობას. როგორც ირკვევა, შუშუმ პირთათვის ადაპტირებული ტრანსპორტის საკითხი განუსაზღვრელი დროით მოუგვარებელი რჩება. მათ ისევ თავისი სახსრებით მოუწევთ საკუთარ პრობლემებთან გამკლავება.